ეს არის Hyundai-ის რული, ესეთი აქეთ წლილია. დაზიანებები არა აქვს და ეს შევღებოთ ტყავის საღებავით, ვნახოთ რა გამოვა. არ ვიცი. მოხსნათ მინდა რომ შევღებო. და ვნახოთ რა გამოვა, მთავარია კარგად შეიძინოს. ეს საღებავი 32 ლარად ნაყიდი. საქართველო. საჭე სალონი სრულად არის შეფუთული, რა მე მგონი აქ არაფერი დაისვრევა. და ეხლა ცოტა ხანში დავიწყოთ შეღებვა. ვნახოთ, აბა მოვხსნათ ეხლა და რამოდენიმე წუთის ლოდინის შემდეგ გაშრა საღებავი. ნუ ძალიან მალე გაშრა, სხვათა შორის 15 წუთში გაშრა, მაგრამ 1-2 საათი მაინც ვაცადე ორ პირში და ნუ შედეგს გიხედავთ. საჭის მოუხსნელად კარგად შეუფუთებლა. გადასვლებშიც ნორმალურია, ნაკლებიც კარგად დაჯდა. ერთადერთი, ნუ რასაც რაც შემეძლო რომ გამეკეთებინა იყო, რომ აი სადაც ზედაპირი არ არის იდეალურად სწორი, აქ რაღაც მაზი გადამისვა ჯერდა, შემდეგ შემეღება, მაგრამ თუ აი აქ სადაც იდეალური იყო ზედაპირი, ძალიან კარგად დაჯდა საღებავი. საბოლოო ჯამში მე მგონი ნორმალურია.